ყოფილა, რა თქმა უნდა, ჩვენი ოცნება ადამიანს, რომელიც მთელი ცხოვრება ასე ვთქვათ, იცავს ადამიანების უფლებებს, იბრძვის უსამართლობების წინააღმდეგ, იჭერდნენ და ისეთი ოდიოზური მოსამართლეები, როგორც არის ვალერიანე ფილიშვილი, უშვებდეს ციხეში ორი პატარა ბავშვის მამას არაფრის გამო. ეს არის სირცხვილი და ეს შევა მსოფლიო სამართლის ისტორიაში, როგორც ლობიოს საქმე. ისეთ ადამიანებს იჭერენ, რომლებიც 9 წლის მანძილზე ვიტყვი ხმალაღმოღებული ებრძოდნენ იმ რეჟიმს და დიდი წვლილი მიუძღვით ამ ახალი რეჟიმის მოყვანაში რა. და იგივე მოსამართლეები გადმოპორტირებულები აკავებენ და აფორმებენ ფაქტიურად ამ ყველაფერს, რომლებიც ჩვენი აზრით ციხეში უნდა იყვნენ.